თუმცა გუშინიკო დასვენების დღე და ამიტომ დღეს გადმოვიტანეთ ეს რუბრიკა, რომელსაც კომერსანთან ერთად და საზოგადოება და ბანკებთან ერთად წარმოადგენს განათლების პლატფორმა ედუფინი. გიორგი კეპულაძე არის ჩვენთან ერთად. როგორ ხარ გიორგი? დილა მშვიდობის, მადლობა კარგად. როგორ ხართ? მოგესალმებით, ესე ხანძლივი შესვენება, ეს 4 დღიანი არ გამოდის, 3 დღიანი ის თავის мама პაპური ქართული დასვენება. კი ბატონო, და შენი ეს ბარიტონიც ამიტომ ხო არ არის ასეთი ჟღერადი? დილის გამო ალბათ. ალბათ უფრო დილის გამო. კი ბატონო, მოკლედ დღეს არის მესამე გადაცემა და ძალიან საინტერესო თემებზე გვაქვს საუბარი, როგორც ვთქვი, ლარის კურსზე, ინფლაციაზე და ასე შემდეგ და ჩავშლით მე ამ თემებს და ასე რომ გისმენთ, საინტერესო არის დღეს და მოგვიმზადე. ხო. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ მივე სალმები რადიოსმენელებს. შევარჩიე ისეთი თემა, რომელიც თან აქტუალურია, ლარის კურსი ბოლო წლებიაც სულ აქტუალურია, მაგრამ მითუმეტეს ახლა, როდესაც შემოდგომა უკვე ზამთარი მოდის და ჩდება ეჭები, რომ შეიძლება კიდე რაღაც ცუდი ამბები მოხდეს, ამიტომ ვიფიქრე, რომ ამ გადაცემისთვის განსაკუთრებით აქტუალური იქნებოდა. რატო გვაქვს ესეთი კურსი, აბა, რა იწევს ამ ამბავს? კურს რა იწევს? მაგაზე გადავალ, თუმცა მანამდე მინდა შევეხო იმ პლატფორმას, რა პლატფორმითაც ჩვენ ვცდილობთ განვახორციელოთ ეს პროექტი, ეს არის ედუფინი, რომელიც არის ფინანსური განათლების პლატფორმა, ვებგვერდი, სადაც იდება სხვადასხვა ტიპის ბლოგები და ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ არ უნდა დავზარალდეთ იგივე ვთქვათ ფინანსური ინსტიტუტებთან ურთიერთობისას და რამდენად მნიშვნელოვანია ფინანსური განათლება. ზოგადად თვითონ ფინანსური ინსტიტუტებისთვისაც მნიშვნელოვანია, რომ მათი მოხარებლები იყვნენ ფინანსურად განათლებულები და კარგია, რომ კომერციული ბანკები ხელს უწყობენ ვთქვათ მსგავსი პლატფორმების განვითარებას, სხვანაირად ძალიან გაჭირდებოდა, რადგან მათ ინტერესში უნდა შედიოდეს სწორედ მოხარებლები. პარტნიორი ზოგადად, ჩვენ ხო ბანკების პარტნიორები ვართ წესით. და შესაბამისად პარტნიორი რაც უფრო გათვითცნობიერებულია იმ საკითხში, რაში ხართ პარტნიორი, უკეთესია საპარტნიოროდ მარტივად. ხო. და ძალიან კარგია, რომ მსგავსი პლატფორმები იქნება და იქმნება და მუშაობს. რაც შეეხება ახლა ლარის კურს, მოკლედ მინდოდა შევხებოდი თქო ედუფის. ლარის კურსის დღევანდელ მდგომარეობას რა თქმა უნდა იწვევს ის, რომ დოლარზე უფრო მეტია მოთხოვნა ვიდრე ლარზე. ჩვენ მოგეხსენებათ, ძალიან ბევრი იმპორტირებული პროდუქცია გვაქვს ქვეყანაში, თითქმის ყველაფერი, ყველაფერს ყიდულობთ უცხოეთში, შესაბამისად ამისთვის გვჭირდება უცხოური ვალუტა, ძირითადად ამერიკული დოლარი, და იმისთვის, რომ ჩვენ დოლარში ვიყიდოთ, ეს დოლარი უნდა შემოვიტანოთ, ხო, საიდანაც. შემოდინების წყარო არის ექსპორტი, ანუ ჩვენ რასაც გავყიდით, თქვა საზღვარგარეთ, არის ტურიზმი, მათ შორის როგორც მომსახურების ექსპორტი, ტურიზმით ვალუტა შემოდის ქვეყანაში და საკმაოდ ბევრი სხვათა შორის, ბოლო წლებში გაიზარდა განსაკუთრებით. ინვესტიცია. ხო, ინვესტიციები, რა თქმა უნდა, რომელსაც უცხოელი ინვესტორები საქართველოში დებენ ასევე უცხოური ვალუტის სახით და ნუ იქ რა შეიძლება იყოს ეს საგარეო ვალიც ერთ-ერთი შემოსულობა და ასევე ის გზავნილები, რომლებსაც საქართველოს მოქალაქეები და ქართველები, რომლებიც უცხოეთში ცხოვრობენ, უგზავნიან საკუთარ ოჯახებს. და ეს არის ძირითადად შემოდინების წყაროები, თუმცა მეტი დოლარი გადის ყოველთვის ჩვენგან ვიდრე შემოდის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი იყოს დაბალანსებული, მაგრამ ამისთვის საჭიროა, რომ თავმომავალ გაცილებით მეტი იმუშაოს ინვესტიციების მოზიდვაზე და პირველ ორ კვარტალში 54%-იანი კლება რო ქონდა და 2009 წლის მერე რო ასეთი ცოტა ინვესტიცია ქვეყანაში არ შემოსულა, ამ ფონზე არ უნდა გვიკვირდეს, რომ ლარი ამ მდგომარეობაშია. მითუმეტეს მოგეხსენებათ 20 ივნის ეგრეთ წოდებული გავრილოვის ღამის შემდეგ, მაშინაც პუტინმა აგზავნა საერთფრენები საქართველოსთან იმის ნაცვლად, რომ საქართველოს მთავრობას ეთქვა, რომ პრობლემა არ არის და ჩვენ დივერსიფიცირებას მოახდენ და სხვა ქვეყნებიდან ჩამოვლენ ტურისტები, რაც მართლა გამოჩნდა, რომ ევროპიდან გაცილებით გაზრდილია ტურისტული ნაკადები, ხო? ამის მაგივრად რაღაც აპოკალიპტური სცენარები დახატეს, ბაზარს და საზოგადოებას მისცეს ძალიან არასწორი მოლოდინი და ინფორმაცია, ამას რა თქმა უნდა ბუნებრივი რეაქცია მოყვა, სადაც 2-დან 8-დან კურსი ავიდა თითქმის 3-ზე, ხო, რა გაჭირდება. შესაბამისად ეს ყოველთვის რა თქმა უნდა არის პრობლემა, იმიტომ რომ მეરે გვიძვირდება ეს უცხოური პროდუქცია, რაც შემოგვაქვს, ამას მოყვება ინფლაცია, ფასების გაძვირება და
7% მე არ მახსოვს ბოლო წლებში, როდის იყო დაახლოებით 7%-ზეა ინფლაცია, წლის ბოლომდე ნახოთ რა მდგომარეობა იქნება, თუმცა ყველა ხვდებით, რომ ეს ძალიან რთულია. ის თუნდაც მეტი რო აღარ გაუფასურდეს ლარი, ძალიან ცუდია. ეს იწვევს შემდეგ პრობლემებს, იგივე უცხოურ ვალუტაში, ხა ბანკების თემასაც რო შევეხოთ, ხო? უცხოურ ვალუტაში ვისაც აქვს ვალდებულება სესხი, ხო? იმას თვეში $100-ზე რო $100 2012 წლიდან დღემდე გაძვირდა დაახლოებით 125-130 ლარი, მარტივად რო ვთქვა. $100 რო იხდიდი სესხში, გაგიძვირდა $130. ეხა $500 რო იხდიდა 13-5-ზე გამომრავლებთ, დაახლოებით მივიღებთ. თანასწორია, მაგრამ ეკონომიკა ხო არ გაზრდილა ისე, რომ პირობითად მე თუ შემოსავალი მქონდა $100, არ გამიხდა $130. ხო, ჩვენ დოლარებში არ, ჩვენ შემოსავალი ლარში გვაქვს და არც ქვეყნის ეკონომიკა. იგივე გვაქვს უმრავლესობას ამ 7 წლის განმავლობაში, ხელფასი რაღაცა ცნობილია. ანუ ხარჯმა მოიმატა და შემოსავალმა დაიკლო. ხარჯმა სესხების კუთხითა ძალიან მოიკლო და ხშირად ჩვენ გვესმის რა შეიძლება ეს იყოს რაღაცა სპეკულაციები და იქ ეროვნული ბანკი და კომერციული ბანკები რაღაცას მაიმუნობენ და ამიტომ ხდება ასე. რეალურად ბანკების აქტივები, რომელიც დოლარშია თავისთავად შედარებით ნაკლებია, მათი უმრავლესობა აქტივები არის მაინც ლარში. შესაბამისად, თუმცა მათ აქციონერები ყავთ, რომლებიც დივიდენდებს იღებენ უცხოურ ვალუტაში. როგორც კი იწყებს ეროვნული ვალუტა გაუფასურებას, ავტომატურად ამ ხალხს შემოსავალი აკლდება. შესაბამისად, ის მითი, რომ ბანკებს აწყობს ის, რაც ხდება ლართან დაკავშირებით, არის მართლაც მითი და ტყუილი. პირიქით არავის ინტერესში არ შედის ის, რომ ვალუტა გაუფასურდეს. ერთ-ერთი ნიშანი იმის, რომ თქვა ვალუტა უფასურდება, არის სწორედ ტურიზმის ზრდა სხვათაშორის. ანუ ერთი მიმართულება, სადაც შეგვიძლია ვთქვა, რომ ამ სექტორს შეიძლება გაუხარდეს ვალუტის გაუფასურება, იმიტომ რომ იაფი ლარით ბევრი ტურისტი ჩამოდის ქვეყანაში. ანუ $100-ზე დაახურდა და $300 რო აიღებს ვიღაც უცხოელი ტურისტი, იმისთვის არის მომგებიანი ის, რომ ბევრი ადგილობრივი ფული მოსდის, რომლითაც შეიძლება გაატარებს ეხა $300 არ არის ცოტა ფული. ხა $100 შეიძლება ორი ადამიანი უცხოელი თქო ევროპაში შევიდეს და მიიწოს სადილე. ხა $300-ად აი 5-6 კეიკი მარტივად რო თქვა. და ამას უყურებს ყველა იქ ფასი რო დაბალია. თუმცა ამის გამო გაუფასურება არ ღირს, რა თქმა უნდა. მაგრამ ძალიან ბევრი ფაქტორია მარტივად რო თქვა გადაჯაჭული ერთმანეთზე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ყოველთვის ვეუბნებით ჩვენს მოხარებლებს, ისინი ვინც მოგმართავენ, თქვა ჩვენ ცხელი ხაზის მეშვეობით, რომ ჯობია სესხი აიღონ იმ ვალუტაში, რაშიც აქვთ შემოსავალი. ახლა მით უმეტეს, როდესაც 200,000 ლარამდე სესხები ისედაც არ გაიცემა დოლარში და ევროში, თავისთავად გვიწევს, რომ ლარში არ გათვლით, თუმცა გრძელვადიან გათვლებს, როცა ვაკეთებთ, ხო არავინ არ, ეხლა 10 წლის წინ შეიძლება ვერავინ ვერ წარმოიდგენდა, რომ ან სიტყვაზე საპროცენტო განაკვეთები შემცირდებოდა ასე და კურსი პირიქით გაიზრდებოდა, ხო? რამაც საბოლოოდ რთულია, ხო, ეს პროგნოზი ესე 10 წლიანი. ხო, რა თქმა უნდა, ამიტომ რომ დავიცვათ რისკისგან თავი და რომ ვიცოდეთ, რომ რაში შემოსავალი გვექნება იმ ვალუტაში, იგივე დარჩება დაახლოებით გადასახდელი, უფრო მშვიდად ვიქნებით. ეხლა მეც მქონდა უცხო ვალუტაში სესხი და სანამ არ დავაპორტირე, მინიმუმ ფსიქოლოგიურად ჯიბეზე რომ მოქმედებდა და ცალკე ამავია და კიდე ფსიქოლოგიურად მოქმედებდა ეს ყოველდღიური ცვლილება. ამიტომ მნიშვნელოვანია იცოდნენ მოხარებლებმა, რომ თუ შემოსავალი აქვთ ლარში და არ აქვთ დოლარში შემოსავალი, ჯობია რომ სესხი აიღონ ლარში, რადგან აი ამ გაუფასურებას და მერე სავალუტო ჯიხურებს ნერვულად არადევნო თვალი და რაც არ აისახოს მათ ჯიბეზე პირობებში. კი ბატონო, გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რაღაცა რამდა 10 წუთიანი ის კონდა, რა ქვია, ნაწილი კომერსანტის დილის, იმიტომ რომ ადამიანებს მინიმუმ ამ თემაზე რაღაცის მოსმენა ჭირდებათ. მე ასე მგონია რა, იმიტომ რომ ზოგჯერ ადამიანები რჩებიან მარტო ამ პრობლემებთან და 1000 გაურკვეველი ინფორმაცია შეძით თავში, ზოგი რას ურჩევს, იქ მეზობელი არა, გოგო მასი არა და ისე და ამიტომ კარგია, როდესაც ვიღაცა ვალდებულებას და პასუხისმგებლობას გზნობს და ამ შემთხვევაში ედუბინი და შენ კონკრეტულად და შენი ორგანიზაცია კომერსანტთან ერთად და ესეთი ყოველკვირეული რუბრიკა გვაქვს. მე ვფიქრობ, რომ ადამიანებსაც მეტი ეცოდინებათ საფინანსო სფეროს შესახებ, ნაკლები იქნება რისკი აუცილებლად. კი ბატონო, რომც არ იყოს ეს სფერო კარგი, ინფორმაცია თუ გაქვს, ერიდები მინიმუმ, ხო, და თუ კარგია, უკვე ამით ხეიროფ, ესე მარტივად ვთქვა. ასე რომ მადლობა გიორგი კაპულაძის, კიდევ ერთი სტუმრობა აღარქვია მას უკვე თანამასპინძლობისთვის.